לך, מי שם ראים את שרדך, איצרו, מי שזה, אידיוד, הרי חורא, זה בלתיק, בגלל איצרו, אורי נועם רישם רוב, כותב כתבי סבור, זה פעת השמיעה דחות, עצור. אורי נועם ריש? אורי נועם ריש, עד שם רישם רוב, וכה זה התפרסת פתק פה, ובעל המדינתנו, מקסימום שביל הזה, לא עשתתי יקרי בבודה, יקרה, מלא למלא. אם עד שם נביש לגבי מציאה שלו, הוא לא מלא כך מידן מוכתח, הוא אומר מלכות כמה. אני רוצה שתעברה, אם עזרה פייה, זה גם אם דבר שאני רוצה מהפרס, הוא לא דנבו אותך. אני לא פרס גבות, הוא לא אפשר דבר שם. אני לא יודע את עסק לוחתה, נואמבריש, עוזר שם מנואמבריש, רץ לוחתה. כן. וכי יש שצערה הוא לתחוי צלב עוד אנבלי. היית שווני, קונקרטו לתירו נבבי, קרדת שבילי, פרמייר מיניסטי סך לוג לבי, אצל לב, גוף דפרטמנט שייך מהמיליני וצ'סו לבי, גוף דפרטמנט יסתנם שון לתנתת, פרקטיקול כמה צפי לבס, Ди арем блин, кем хаус, юшен хаус, рогурага, эла перим. Вода ребули, амазе франгеби сабахо, ичи кэла. Эла перим. Игермебота ичидан да. Эхла дгэс родесац цефа, кэс ам 7 августос мере русет мара амоиго да ра, ик дан сакитхавия ра да. Кушнерис пировнеба цалке шесастаулия киде. Ту биографияс гадахетал. Аи миси арабунегрови тамаши, чота шпараме даинахе да. Аи да сачэба. Майк Мурис фильмис гарда киде гаанализе ძალიან ბევრი მასალა. და პარალელი გავავლეთ მოსკოვში აფეთქებული სახლები რისთვის იქნა გამოყენებული და ის სუფალა საუდის არაბელი იყო საუდის არაბელი ის ტერორისტი ფიზიკურად ვინც მოხდა ნედა თვითონ დელმაზენის თამადობი და რა კავშირებია მაგოჯახებს შორის და კიდე რამდენი მოხდენები გიბარათი იყო დაწერილი თვითონ ცერეულს ფედერის და ასე შემდეგ თანამშრომლების მიერ როგორც იგნორირებული იქნა და პირდაპირ დღესაც კი ამერიკისტანი ახებით როგორ გადასცემენ წარმოდგენა არ აქვს აქ ჩვენ ხალხს. ბევრი ამბობს, რომ მისი მოწყობილია ეს და რისთვის. გამოიყენეს იქ ის მიზეზა და მასები ადრეც იყო. ნეგატივისტი რომელი პრაინადის დროს იყო დაგეგმილი მაიანში უნდა და სასტუმრო საფეთქება რომ გამოიყენებს კუბელებისთვის დაებრალებია და 1000 ვერსია ექსპერტ სამსახურებისთვის. ესენი ხო ჩვეულებრივი მიზანდობებისგან დაკომპლექტებული ისაა რა ქვია არმია. მაგრამ თავარია მიზანი ამასაც საშუალებს არ მინდა ხო ობიექტურად შევხედოთ თორე სულს ევიქნებით დებილები და ფიყვებივით ოვლენებს ხანის მოგველენდება ხანის მოგველანდება ხანის გვეკონება შეიძლება ერთზე შავშვით შეიძლება ერთზე გიცხადავს ხო გახდა ძალიან მიხსიანებს რომ ესეთი ასე თქვა ამერიკანისტის შემოხოდეთ ეს ამერიკანისტია როგორც ნეფაგული ვიცი არ მიყვარს საერთოდ ლაბარა არა ეს ამერიკულობა მე ამერიკანისტი გულწრფობ ამერიკული იდეოლოგია მათი იდეოლოგია და ტექნოლოგია ეს კარგად ფლობს იგივე ეს სოროსის სიტყვებია $50,000 ვიყიდი ძახს მაგრამ $50,000 ძახს თუმცა ფულს ვერა დააფიცინებს როგორც მე გავა შეიძლება ამერიკას ბიზნესად ინტერესი და ხალისი ქონდეს მაგრამ ხალხს ვერ ეკიდია რა ამერიკაში წავიან ობამები წავიან მოვიან სოროსები დარჩებიან სოროსები მუდმივი გენერლები არიან ამერიკის პირველი სოროსებს უშვებენ ყველა ახალაღებულ ქვეყნებში თავიანთი ამერიკის ორგანიზაციები ერთიტანი მას აგიდებს არაკეთებს ერთიტანი სოროსელები და ფერულები თავში არიან ლათინურ ამერიკაში მაგრამ 15 ქვეყანა იქ უკვე ანტი ამერიკულ გზასთან და ერთიდან ახალაღებულ ამერიკაში ზუსტად ისე ეჯავრება ჩრდილო ამერიკა როგორც ყოფილ პოსტსაბჭოთა ძივწეში რუსეთი და ისევ იმპერია საბჭო ერთი სუმი ერთი გემო და ერთი წილი მართვის ჩვენ რა შექმნათ ჯერ არ გაგვისინჯავს იმას ვარდისფერი სათავეს უყურებს და ასევე უყურებენ სამხრეთ ამერიკელები პირიქით და რა შეეხება ამერიკის ეს ყველაფერი კარგი და ცუდი პრეზიდენტების მონაცვლეობა პირდაპირ შემიძლია თეორიულად ახ ჩიქს კი არა გადასაღარავ ინკითხულობს რა ზია არის ხაროში პალიცეისკი პლახოი პალიცეისკი ამიტომაც გარანტირებული რომ იაქციოთ ობამას საარჩევნო კამპანიას თვითონ სახელმწიფო ინსტანციები კოლინ პაუელის როთავი დავანებოს როგორ უჩერენ აი ეკორნის გახმაურებულია ეს ამბავი კიდე ეს ამაზე დაფუჭეს თვალები და ამ დროს ერთმა რესპუბლიკელმა კალიფორნიაში რაღაც ხალბი მოწმობით უნდოდა და იმას რამდენიმე წლიანი ციხე და 1000 რაღაცა ფეინის ჯერ დაუდგინეს ალიასკის საკანონმდებლო ორგანოს ამნაშავია და ეხლა არჩევნების წინა დღეს ეხლა ახალენით უკვე მოუხსნეს ეს ბრალდება იმიტომ რომ როგორც ჩანს შედეგებზე აღარაფერ გავლენას აღარ იქონიეს და ეს პირადად რასაც ვაანალიზებ
או אלבט אובמה מוגבים לנדו פרזידנט. כי לא תנא, כן, את מוגבים של הדגל נביד, כאילו אלי האדם מי הנכנס, הוא מביא סעצוס מלי, ויסעצה את אישי עצום, אמריקה שהיא, הצעד של הסיסטמה דמוקרטי, הוא לי על הריסו. אבי צריך לה. טקטיוס מתכונת, זה המציאה. איך מדית, אין, לא יודעים, אם תגיד מה, עד שאין המגרס. כן, גינה חי, עצו, עד חסי, עד שאין לי מיטינג מיינד שאתה רגולי არჩევნები ისა არ ვარო. ეს კი რა არის? ეს საფეხურიანი გორეთება. ეს კი ცოტა უნდა წარმოდგენა გქონდეს, რაღაც ფორმატში გადავიდეთ, არა, თქვენ ვერ ვამბობთ. რო აი უფრო აიმაზე რომ მიტინგი არ ჩატარდა და რაღაცა რო აი ეს გავაანალიზო. ქეუბნები 700 შერ არის შეტანილი. იცი. ამის მაგრამ არ მეიღეს შეტორებებზე, მაგრამ აღებულობენ. აქედან გამომდინარე ახლა ობიექტურად თუ არ შევხედავთ იქ რა ხდება, როგორ ხდება. როგორც კი გუშის ხელი ძალიან ბევრი გააკეთეს კონკრეტულმა ჯგუფებმა, ეხლა მაური აღარა საჭირო, ახალი მაურია საჭირო და ამიტომაც ობამას სწორად ახასიათებს. მაური კარგი ვინიშნება ეხლა. დედაბალობა საინტერესო მოსაუბრეა, ძალიან გამიხარდა რომ ადააფიქსირებთ თქვენი პოზიცია შეთან არის ეხლა ბატონო რომ არამას აგერ ეხლა თვითუბეში არენდობიან ამ რეჟიმს, აი ამ საარჩევნო რეჟიმს, რაც სააკაშვილმა დავითესა ახადა, ამბილდა ხალხი, რაც ვაგეში მივიდა. ეს 50 მილიონი კაცი ვაპირებს მის კლუბს გამოკითხვაში. ტელევიზიაში კიდე აღწუთ უნებს რომ ა დანახულის რომ აგოლისო დღესაო. მაინც ენდობიან აი ამ არჩევნებს რა ვაიქცე. მე ესე იგი ამერიკის სისტემა სპეციალური მეცავთვე რომ ჩვენ ბრმაც ვამკიცებდით რომ ჯერ კიდე სააკაშვილამდე იყო რომ საქართველოს ამერიკული სისტემა უარსო რაც არის დაცინო ამერიკული სისტემის. ამერიკული სისტემა არის ბრმა დემოკრატიული, უფრო სპეციალურია და ის გამოდგება მხოლოდ ამერიკაში მეტი არსად, იმიტომ რომ იქო ეროვნული სახელმწიფო არ არის, ეს არის აბსოლუტურად თემისობრიობიდან მოსული ხალხი, ყველა ეროვნების, ყველა საწმუნოების კოსმოპოლიტი. ეს არის აბსოლუტურად 100% კოსმოპოლიტული საზოგადოება, რომელსაც არაფერს ჩვენთან საერთო არ აქვს. აი, თავისი სისტემა აქვს. იმ სისტემას ახ გასაკურველია ნაკლი, მაპატიეთ თავის დროზე უინსტონ ჩერჩილმა თქვა, დემოკრატიას რო ნაკლი აქვს, უნდა ნაკლი არაფერს არ აქვს, მაგრამ ამაზე უკეთ სისტემა მას ჯერ ღმერთს არ მოგონებია. ეს იგი წინვალე რამე თქვა პარლამენტში გამოსვლისას. უისტონ ჩერჩილის მარტო ესეც რომ დაგახსენდება, ეს აკადემიური სისტემა არის. კი და გვიორებს ახლა ამერიკა შეიძლება შეიცვალოს ეს სისტემა, შეიძლება არ შეიცვალოს. იქ შეცვლა ძნელია, იმიტომ რომ კონსტიტუცია უკვე ამბელი 100 წელი არსებობს, 200 წელი მეტი. და მაშინ სულ რამდენი შესწორება შეტანილია. ამერიკის სწორედ ეს არის ძლიერი მისი ტრადიციულობა, ესე იგი ტრადიციულად ჩამოყალიბებული კონსტიტუცია აქვს, რომელიც ჯეფერსონმა და წინოლე ადამიანებმა შექმნეს. ეს ჩვენსაც კი არ დაიწერა, სამყაროშო დაიწერა 95 წლის აგვისტოში კონსტიტუცია და ეგ და შევარდაძის კარდახით რო დიოდა ყველაფრის წერა და მერე მოვიდა სააკაშვილი და ეს კონსტიტუცია კი არ გაუმჯობესა და აუარესა. გაცილებით უარესი გახადა, გაცილებით ავტოკრატული გახადა და ეგ ერთხელ დაიწერა, არავით არის შესწორებები და ამიტომ ძნელი არის საარჩევნო სისტემის შესვლა ამერიკაში და მოდი რა აქედან ნუნიჟელებს ამერიკაზე ჩვენ მამიდაზე ვიფიქროთ რა ბოლო ბოლო როგორი სისტემა გვაქვს და გადროს მაგი არის და კარგი თავადე ხომ აღიარეთ ძალიან დიდი მნიშვნელობა ალინდაჟდება იქა და როგორი თორე შემოგვიდა. კი, ეხლა სწორედ ის იყო, ეხლა ნახვანო იყო. მე უმეტეს რამეში დავეთანხმე, ეხლა თქვენ ძალიან კომპეტენტურად ისაუბრა მაყურებელმა, მაგრამ ერთ რამეში ვერ დავეთანხმე, რომ ეხლა ახალი რომოა ცვლილება იქნება. ეს არის ტიპური საბჭოთა პროპაგანდა, რაც იყო, რომ ამერიკაში არის ორპარტიული სისტემა და მათ შორის განსხვავება არ არის. მაგათეს არის უზარმაზარი განსხვავება რესპუბლიკურ და დემოკრატიულ პარტიებს შორის. რა ნიშნავს არალი განსხვავება? კენჯურას მოუნებოდა ბრიტანეთს თქვა, რომ კონსერვატული და ლეიბორისტული პარტიას შორის განსხვავება არ არის, როდესაც არის, ну, რა ვიცი, მე ბრიტანეთში ცხოვრობდი, ძალიან დიდხანს და ესე იგი, იმისთან განსხვავებაა, რომ თვითონ ხალხიც კი, ესე იგი, ან კონსერვატორი ხარ, ან ლეიბორისტი ხარ, ну, ხანდახან ლიბერალი შეიძლება იყოს პატარა პარტია. ო, ორპარტიულ სისტემაში ხოლმე ახონ პატარა, როგორც გერმანიაში, ბრიტანეთში და ასე შემდეგ. მაგრამ ვიმეორებ, ძალიან დიდი განსხვავება და ძალიან დიდი განსხვავება მაკეინის პოლიტიკას და ობამას პოლიტიკას შორის. ამის ხმარო ეს ეს და იგივე იქნება და საქართველოსთვის გასხოვებარი იქნება, მაგათაც აქ უნივერსაქს
ახლა რას ლაპარაკობდნენ არ შემეძლო ზოს ეს არის ერთი რამე ეს არის პიარის რას ლაპარაკობდნენ ეს არის ნების მოზოდვის რას ლაპარაკობდნენ სულ სხვა არის იმ რაც დააკეთებენ რომაულები და ჩვენ გვაძლევს დაახლოებით ის როგორც რესპუბლიკური პარტია რას აკეთებდა ჩვეულებრივად და დემოკრატიული პარტია რას აკეთებდა ჩვეულებრივად ამიტომ ის ეს განსხვავება მათ შორის მათო პიროვნების კი არა რომ ეს 63 წლისაა და სხვა მეორე 57 წლის და სხვა სულ სხვა ის აქვს არამატო რასა რატომ გაჩვენებულიათ არა სულ სხვა ცხოვრების ისტორია გავლენილი სულ სხვა სოფხედელობა გავლენილი ასე რომ ძალიან დიდი განსხვავება იქნება ეს ნაჯბომია ეს არა და და როცა რეკლამაზე გავიდა და რეკლამაში ამ გავაგზავნა საუბარი რეკლამა ჩვენს ეთერში თავთავე ეს ხარაბა ალი კოელისაშვილის ჟურნალისტებმა საოცარი მინი რეიტინგი ჩაუვითარეს. ქუჩაში ერთ-ერთი პროცესი რაც დავთვალე.